მოგეხსენებათ, რომ ჩვენი სალექციო კურსი ითვალისწინებს თითო ლექციასა და თითო სემინარს კვირაში. და პირველი სემინარისათვის დავალებათ გექნებათ სავალდებულო ლიტერატურა კანტის პასუხი კითხვაზე, რა არის განმანათლებლობა. ამას თქვენ ნახავთ ჩვენს გამოცემაში შესავალი თანამედროვე აზროვნებაში. და იქნებათ აგრეთვე წმინდა გონების კრიტიკიდან მეორე გამოცემის წინასიტყვა და აგრეთვე შესავალი მეორე გამოცემის შესავალი. გირჩევთ წაიკითხოთ აგრეთვე ბატონი გურამ თევზაძის იმანუელ კანტი და გეხმარებათ კანტის გაგებაში ეს წიგნი. სულ ეს იყო. დიდი მადლობა.